pedagogiuri moguaceobis gamostileba ara maks amitom sheileba mchermetkveli ar iqo ise rogorc tsina gamomstrelebi tavidan vifikri albat rom ძველს კორესპონდენტს მიუმართავდა შპარგალკას წამოვიღებ მეთქი, მაგრამ როგორც ყველაფერი ამ ქვეყანაზე თურმე ესეც აკრძალული ყოფილა, ამიტომ წინასწარ გთხოვოთ რომ მომიტევოთ თუ რამე შემეშლება. თემა რომელზედაც მე მინდა ვილაპარაკო, ეს არის ჩვენ განსტილი თემა უკვე ერთი წლის განმავლობაში, არავისთვის ახალი არ არის, ეს არის ის ყველაფერი რაც ხდება ჩვენს გარშემო და რაც ხდება ბუნებაში. Ჩვენ არ დღეს ვერ ჩავთავთ ტელევიზორს ალბათ ან მასობრივი ინფორმაციის წყაროებში არ გაივლის დღე რომ არ გაეჟღეროს იმან რომ რა კატასტროფები ხდება გარშემო დედამიწაზე რისი მომსწრეები ვართ ჩვენ როდესაც მთელი ქალაქები მიაქვს წარღვნას და მიწისძვრებს და ალბათ უფიქრდებით იმასაც რომ თუ მსოფლიო დაყოფილია სახელმწიფოებად და ამ სახელმწიფოებს აქვს თავისი პოლიტიკური საზღვრები ბუნებას ეს საზღვრები არ აქვს აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზეც რა იქნება ხვალ ხვალ კიდე გარდა იმისა რომ ბუნება ნამდვილად იცვლება ჩვენ უნდა ჩაუწდოთ იმასაც რომ ყოველთვის და ყველაფერში ბუნება არ არის დამნაშავე. ძალიან ხშირია მოვლენები, როდესაც ადამიანის უგუნური ქმედება განაპირობებს კიდე უფრო კატასტროფის, კიდე უფრო დიდ ხარის და განაპირობებს მიუხედავად იმისა, სად ხდება ეს. ელემენტარულ მაგალითად ალბათ გამოდგება ისიც რომ სითბური ეფექტი რომელიც ახლა არის არის გამოწეული აგრეთვე იმითაც რომ სადღაც ამაზონის ტყეები იჩეხება და იმან გამოიწვია აი ოზონის ფენის შემცირება და იქიდან გამომდინარე ეს საქართველოსიც აისახება თავისნაირად. ამიტომ არ აქვს მნიშვნელობა სად ხდება და რა ხდება ეს. მე ერთი ისეთი მაგალითი მინდა მოვიყვანო, რაც დაკავშირებულია უკვე ჩვენთან. ჩვენი ქვეყანა ძალიან პატარაა. ამის და მიუხედავად ძალიან შემაშფოთებელია ის მონაცემები, რომელსაც დღეს იძლევიან მწვანეთა მოძრაობის წარმომადგენლები. უკანასკნელი 10 წლების განმავლობაში საქართველოს სატყეო ფონდიდან ამოღებულია 420 1000 ჰექტარი ტყე. ეს წარმოუდგენლად დიდი რიცხვია. ალბათ უნდა დაუფიქრდეთ, სად მიდის ეს, რატომ არის ამოღებული ტყეცარგებლობიდან. მოდის ჩვენ და სამწუხაროდ ახალი თაობა ოლიგარხების, ნუვორიშების, რომელსაც არ უნდა რაღაცის აშენება ნულიდან და რომელსაც უნდა მაგალითად გაჩეხოს ტყე, შიგნით ჩადგას თავისი სახლი, ან თავისი აგარაკი, ან თავისი სპორტული მოედანი და იცხოვროს კარგად. რა მოყვება ამას, მისთვის აბსოლუტურად სულერთია. ეს არ არის მარტო ჩვენი მოვლენა, ქართული მოვლენა, ეს თითქმის მთელ მსოფლიოში ხდება, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა დავხუჭოთ თვალი იმაზე, რა ჩვენთან ძალიან დიდი მასშტაბებით ხდება და განსაკუთრებით მე მინდა აღნიშნო, რომ ეს ხდება ქალაქებში. ეს უკვე ძალიან ჩვენი ქართული ფენომენია, ისეთი მასშტაბით ქალაქში სკვერების და ბაღების ამოჩეხვა, როგორც ეგ არის თუნდაც ქალაქ თბილისში. უბრალოდ ალბათ ჩემ შემდეგ გამოსვლელიც მოყვება ამას. ავიღოთ ვაკის პარკი. ვაკის პარკი თითქმის განახევრებულია დღევანდელ დღეს. ამ დროს თუ გავიხსენებთ, ვაკის პარკი აშენებულია 40-იანი წლების ბოლოს და აშენებულია ხალხის ტრად შერაცხული ლავრენტი ბერიას მიერ. პარკის აშენების დროს გამოყენებული იყო პატიმრების შრომა. არავინ არ იცის
დღეს და ეგეთი სტატისტიკა არ არსებობს, რამდენი პატიმარი შეეწირა ამას და რამდენი პრაქტიკულად შეაგვდა ამ პარკის მშენებლობას. Მაგრამ ერთი შეიძლება ვთქვათ, რომ შესაძლებელია ეს ხალხი ფიქრობდა იმასაც, რომ ნუ კარგი, მე ახლა ამას უნდა შევეწირო, მაგრამ ჩემს მერე ეს დარჩება, ჩემს მომავალ თაობას, ჩემს შვილებს და ასე შემდეგ. დრების გაწოცხლება შეუძლებელია თავისთავად და მათი აზრის მოსმენა შეუძლებელია, მაგრამ დაახლოებით შეგვიძლია ვიფიქროთ, ესენი რომ წამოაყენო დღეს ფეხზე, ითქვიან ამისთვის გხოცავდით. შემდეგი ესეთი მინდა გავიხსენო ის მომენტი, როდესაც მე სისტემაში მუშაობდი, რომელსაც სატყეო მეურნეობის სისტემა ერქვა. ერმაკოვის სურათები არსებობს ძველი თბილისის, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ და აი ეს არის ფუნიკულორი მაგალითად, რომელიც წინა საუკუნის დასაწყისში და კიდევ უფრო ადრე იყო. თქვენ როგორც ატყობთ, არც ერთი ხე არ არის თითქმის პრაქტიკულად აქა, გარდა იმისა, რაც არის ქვემოთ და რაც დარგულია მეფის რუსეთის დროს. ასევე აი თუ გავყვებით ამ ფერდობებს, ელემენტარულად გაჩვენებთ აი ფერდობები, რომელიც მიდის მარცხნივ. თბილისი მაშინ აი ეს მცირე მონაკვეთი იყო. ამიტომ ყველგან ხედავთ იმას, რომ ტყის და ეს მწვანე საფარი ქალაქს არ ქონდა. ეს არის კიდევ ერთი ამის მარცხნივ, კიდევ გრძელდება კრწანისი, რომელსაც აი ახლა უკვე გათხრების მერე ისა გაჩვენებთ როგორ მდგომარეობაშია. ესეც ძველი თბილისის ხედია, ისევე ხედავთ რომ და მინდა ახალი ხედი გაჩვენოთ. ეს უბრალოდ 30 წლის უკან დაახლოებით ვეცადე იგივე რაკურსით გადამეღო, რაც გადაღებული ქონდა თავის დროზე ერმაკოვს და მე მგონი ჩანს ამაზე, რომ ფერდობები არის ისა ტყით მოფენილი, ისევე როგორც ქუჩები. შემდეგიც ესევე არის მეტეხის გაყოლები და მარცხენა მხარეს ხედავთ თქვენ ამ. მე მინდა მოგიყვეთ ის, როგორ კეთდებოდა. თქვენ შეამჩნიეთ, რომ აი ფუნიკულორის ფერდობები და დანარჩენი სხვა არის თითქმის ციცაბო ფერდობები. მან ტექნიკა არ უდგებოდა. ხალხი ადიოდა, ბურღავდა, დევდა შიგნით დინამიტს, აფეთქებდნენ, ხელით ადიოდნენ, ხელით გამოქონდათ ის ქვები, რომელიც რჩებოდა, შემდეგ ხელით შეკონდათ მიწა, შემდეგ ხელითვე აქონდათ ნერგები და შემდეგ რამდენჯერმე წყალს უსხავდნენ იმისთვის, რომ მცენარე გახარებულიყო. ეს ის მძიმე შრომა არის, რომელსაც რისი განადგურების მომსწრენიც დღეს ჩვენ ვართ. განადგურება, რომელსაც, ნუ არ ვიცი, ახსნა არ აქვს უბრალოდ, თუნდაც იმიტომ, რომ არ შეიძლება შეწირო შენი სამშობლოს ინტერესი, შენი თუნდაც შვილების ფილტვები იმას, რასაც შენ აკეთებ. ძალიან დიდ მასშტაბებს ღებულობს ეს თბილისში ამ პარკების და სკვერების ამოჩეხვა. მე არ მინდა ყველაზე ერთად შევაჩერო ყურადღება, ელემენტარულად მინდა მოგიყვეთ, შეიძლება ცოტა ვრცლად გამომივიდეს, მაგრამ ის რისი მომსწრე მე ვარ და რასთან ბრძოლა გვიწევს ჩვენ საზოგადოებას. მე მინდა თქვა იმ პარკზე, რომელიც ყოფილი ფსიქიატრიული სამანტყოფოს ტერიტორიაზე იყო. ეს არის ჩემი სახლის წინ და
ალბათ ისტორია საინტერესოა, საიდან ჩნდება ეს ყველაფერი და სადამდე მივდივართ. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ჩვენ გვესმოდა, რომ ეს ტერიტორია გაყიდულია, ეს თითქმის 4 ჰექტარი მიწა არის, რომელიც დაფარული არის შესანიშნავი მცენარეებით, მათ შორის 4 დასახელების მცენარე შეტანილია წითელ წიგნში. Თავიდან, როდესაც შენდებოდა ფსიქიატრიული საავადმყოფო, დაიწყეს ავადმყოფებმა და პერსონალმა იმ ბაღის გააშენება. შემდეგ გააშენა ქალაქმა და საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რაც დღევანდელ დღემდე არსებობდა. ამის შემდეგ ვიღაცამ დაანგრია ის შენობები, რომელიც ფსიქიატრიულ საავადმყოფოს ეკუთვნოდა. როდესაც დავიწყეთ გაგება თუ რა შეა საქმე, ვერაფრით ვერ მივაღციეთ იმის პასუხს, რა კეთება, ვისი მიწა არის, ესა რა საპირებენ მომავალში და მხოლოდ 2012 წელს გავიგეთ, რომ ეს მიწა ყოფილა გაყიდული 2010 წელში. როგორ ყოფილა გაყიდული? პირდაპირი მიყიდვის წესით. იყიდა ფირმამ, რომელიც ბიდი პროპერტიმ 14 დეკემბერს და 27 დეკემბერს მისგან ისა გადახდილი აქვს 6.300.000 დოლარი და ისა რამდენიმე 2 კვირის შემდეგ ამ ფირმას ყიდულობს სხვა ფირმა, რომელმაც გადაიხადა ამაში 29.000 ევრო. ეხლა უკვე ისა წარმოგიდგენიათ, რასთან გვაქვს საქმე. Ну თავისთავად აღელდა მოსახლეობა, დაიწყო ეს მოძრაობა და პირველ დღეებში ვატარებდი თვითონ ამ ტერიტორიაზე საპროტესტო აქციებს. გავიდა ცოტა ხანი და როგორც ეთყობა მყიდველებს მობესდათ ესა და ჩაგვიკეთეს კარებიც და გარშემო გალავანში იყო რაღაც ისეთი ადგილები, საიდან ჩემოსვლა შეიძლებოდა და ესეც გადაკეთეს. გავიდა ცოტა ხანი და იმ ჩაკეტილ ტერიტორიაზე, რომელსაც ბოქლომი შიგნიდან ადევს, უცბად ჩდება ხანძარი. ძალიან კარგი, რომ გარშემო მოსახლეობა და ამ მოსახლეობამ დაინახა ეგ და დროზე გამოიძახა ესა სახანძრო დახმარება. ამ საქმესთან დაკავშირებით არავითარი საქმე არ აღძრულა. გავიდა ცოტა ხანი და ჩვენი პროტესტი იყო ყოველდღიური თითქმის, უცბად ერთ დღეს დილით გვესმის ხერხის ხმა და შიგნით იხერხება ეს უნიკალური მცენარეები, რომელთანაც როგორც გითხარით 4 ჯიში არის წითელ წიგნში შეტანილი. ატყდა ისე მთელი ამბავი, მოვიდა გარემოს დაცვის სამინისტრო, რომელიც გამოგვიცხადა, რომ ჩვენ არავითარი უფლებები არ გვაქვს აქ და საერთოდ ყოველგვარ უფლებებს ვართ მოკლებული. მოვიდა ზედამხედველობის სამსახური, რომელმაც აღწერა თურმე 48 ხე მოასწრეს და მოჭრეს სახსალამათი ხეები და გვინდა რომ აღიძრა ამასთან დაკავშირებით საქმე, იმიტომ რომ ხე ტერიტორია შენია, მაგრამ ხე არ არის შენი. საკუთრება არ არის, ამაზე სპეციალური ნებართვა არის საჭირო. დავიწყეთ იმის ძებნა, რა ნებართვა არის მიღებული. და კიდევ ერთ სამწუხარო ფაქტს მივაკვლიეთ. Ну, 27 დღეზე კონდიათ გაცემული თბილისის ეკოლოგიის და გამწვანების სამსახურს მოჭრაზე. თან მოჭრაზე გამხმარი და დაავადებული ხეების. დავიწყეთ კვლევა ამის შემდეგ. რა საფუძველზე მოიჭრა ეს ყველაფერი? გამოირკვა, რომ საფუძვლად დაედო თბილისის ბოტანიკური ბაღის მიერ აღწერილობას, რომელშიდაც წერია, რომ ესა ხეები არის გადაბერებული, ეს არის საუბარი ფიჩუზე, რომელიც არის 60 წლის და რომლის ცხოვრების უნარი არის 500 წელი.
ამაზე წერია, რომ ეს არის გადაბერებული. As the equim de Bareba Amochehuas. Aquirte equim de Bareba Amochehuas, Squa Hebis, Potlovani, Romels Turme Emitum, Rom Aris Gada Belili, Esegam Logit, Armuid Ginetur Tbilisi, Nahar Tbilisi, Gada Belili Hebitaris, Samovenili. Igi, we must ask on a Sizlevo, Gulisashuli Sahelovis, Metreveobis Instituti. Rom საერთოდ უნდა მოიჭრას იქ ეს ციცვიანები ვინაიდან ფოტლოვანები იძლევიან უფრო მეტ ჯანგვაც ვიდრე ციცვიანი ეხა წარმოიდგინეთ პატარა მართალში მართლა იძლევა მას პატარა მართალში არის უზარმაზარი ტყვილი ჩადებული იმიტომ რომ თქვენ იცით რომ 7-8 თვე არის ფოტოში ეს ხეები და დანარჩენი ისა უფოთლოდ არის და თავისთავად ესე იგი ვერ გაუწევს კონკურენციას. მე ეხლა დრო მინთავდება მე ვატყობ, ამიტომ მე ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ ავანტყოფობა არა იმაში არის, რომ აი ესეთი ხალხი არსებობს, ვინც ასე დასკვნას იძლევა ვინც ისა. ავანტყოფობა არის ჩვენი საზოგადოება, რომელიც აბსოლუტურად იდენტიფერენტულია იმ მოვლენების მიმართ, რომელიც მის გარშემო ხდება. თუ ეს მაიდამაინც მას არ შეეხო და თუ ჩვენ გვინდა რაღაცას მივახციოთ და დავიცვათ, იმიტომ რომ ეს არც ასაცხისია და არც ბოლო. ჩვენ უნდა ჩამოვაყალიბოთ, ვეცადოთ, ჩამოვყალიბდეთ ისეთ საზოგადოებად, რომელსაც ნამდვილად საზოგადოება ქვია და რომელიც გაერთიანებული იქნება იმ ინტერესებით, რომელსაც სამშობლოს ინტერესი ქვია. და შურით არ უნდა შეუყურებდეთ იმას, რომ ტაქსიმის მოედანზე ხდება რაღაცა და იქ არსებობს საზოგადოება, რომელმაც შეძლო ამის დაცვა. მადლობელი ვარ ყურადღებისთვის.